Mihai Voyajo Gurudena Rani Vaihe. Ethnoforce Lentekhis municipality-ში ლაშხეთის თემი მასპინძლობს. სვანურ სასიმღერო ფოლკლორის ნიმუშები რაოდენობრივად ალბათ ყველაზე ბევრი მოგვეპოვება ჩვენს არქივში, ჩვენ არ დაგვიტოვებია არც ერთი სოფელიც კი, სადაც კი სვანები სახლობენ. და თუ კიდე რამე გაგვაკვირვებთ და ვერ ვიფიქრებდით, თქვენ ამ გადაცემაში მოისმენთ საკუთრივ ამ თემში არსებულ სასიმღერო ფოლკლორის ნიმუშებს და ამ ჯგუფს ხელმძღვანელობს ახალგაზრდა ლოტბარი ბესო გაბიანი. ესო მოგესალმები. მე კახარებული ვარ შენთან შეხვედრით, იმიტომ რომ მართალი გითხრა არ ველოდებოდი, გამოგიტყდები, რომ ეს განსხვავებული პირტყვარი დაგხვდებოდა და თან ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაცა სვანებთან თითქმის ყველა სამართ ნამყოფი. და დღეს შენ დაგვახვედრე, აი აბსოლუტურად განსხვავებული პირტყვარი. როგითხრა აი ამ შენს ანსამბლის წევრების შესახებ. არც ეს დიდი ხანია რაც ერთად შეიკრიბეთ და შენ ხარ ლოტბარი. აი ამით რომ დაიწყო ჩვენი საუბარი. მოგესალმებით. პირველ რიგში ანსამბლი ლაშხეთი ჩამოყალიბდა 2011 წელს კობა ბერიძის ხელმძღვანელობით. კობა ბერიძემ ჩამოყალიბა ეს ანსამბლი, ანსამბლი ლაშხეთი. მის მერე მოვდივარ და 2015 წელს გარდაიცვალა ეს კობა ბერიძე, ცხონებული აცხონოს ერთმა მისისული. მის მერე ვარ მე. მისი გარდაცვალების მერე თითქოს ხელახლა დავიწყეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან განვიცადეთ მისი გარდაცვალება და თითქმის ორი წელი ჩაგვივარდა რა. არ გვიმეცადინია და მე ახლა ხანს დავიწყეთ. ნენე რა ვიცი, მოვდივართ ვაკეთებ აკაურ სიმღერებს. მაგვადგინეთ რამოდენიმე 2-3 სიმღერა. ეს კობას ხელში იყო რა თქმა უნდა და მის მერეც იყო ერთი სიმღერა აღდგენილი. რა ვიცი, ანსამბლი არიან ძალიან კაი ხალხი არიან.
ახალგაზრდა ადამიანიც არის, არის ხანში შესული ხალხი და ესე როგორ შემოიკრიბეთ? აი როგორ იყო ეს პროცესი? ან იცოდით ვინ მღეროდა და მიხვედით მათთან თუ აი როგორ იყო ეს? დიახ, კობამ შეკრიბა, ეს კობამ დაიწყო მასე. ანსამბლი შეკრიბა და იცოდა კობას მანამდეც ჰქონდა ანსამბლი აქ ჟახუნდერში. რაც ბავშთა ანსამბლი და მომღერა ხელოვანი კაცი იყო ეს კობა და სპეციალისტი ამ საქმის და უნდა დაინტერესებდა ყველგან ანსამბლი იყო აქაც უნდა და რა ჩვენთან ლაშხეთში ერთ-ერთი კუთხე იყო ისეთი სადაც არისო ეს ანსამბლი და მანამდე არსებობდა და იმღერებოდა ძალიან ძველი სიმღერები და ძირითადად ამაზე იყო რომ ეს ძველი სიმღერების აღდგენა და გადმოცემა მოალთაობისთვის რა და კობამ შეკრიბა ეს ხალხი ყველა მეც თავიდან ვარ მე ამ ანსამბლში სიმღერებიო და აღდგენა ახსენე შეიძლება. ახლა ეს რაღაცა ჰაერიდან არ მოსულა ხო? თან ისეთი რეპერტუარია რომ ხოლო ამ ლაშხეთში რომ იმღერება ისეთი და მაგან ფაქტიურად არ ხდება, თუ ხდება რაღაცა სხვა ვარიანტები. და ეს სიმღერები როგორ აი კობასთან საიდან მოხდა? ალბათ მიდიოდა ხო ეთნოფორებთან და შეგვიძლია ესენი რომ მოვიგონოთ ვინ იყო? დიახ, დავდიოდით, მე სვახდი ხოლმე კობას და დავდიოდით. ანუ ეს ხალხში ინახება რა თქმა უნდა და ძველ ხალხში რაც გადმოცემიდან გადმოცემიდან მოდის ეს ყველაფერი და ვინ იყო ეს ხალხი თუ გახსოვთ? აი ეს ერთ-ერთი იყო მისდონონიანი რომელიც დაგვეხმარა ამ კეკებულის აღდგენაში და ცხონებული კიმოთონიანი კიდე იმასთან კობა იყო მე არ მისულვარ იმისგან ძალიან ბევრი რამე იცოდა კობამ ცხონებულმა და რავი ასე ნელ-ნელა ხალხში ეგ რა სიმღერები გვაქვს რეპერტუარში რაც აი შევფიქრობ რომ აკაურობისთვის არის დამახასიათებელი აი სიმღერა ეხა რო თქვი კიდევ რა კეკებული ხო კეკებული არის აქ იმღერებოდა ეს სიმღერა სიმღერის ისტორია რავი ჩვეულებრივია მანამდელ ცხოვრებას აღნიშნავს რა არსებობდა კაცი ცხოვრობდა სვან ლაშხეთში ლაშხეთის თემში ადამიანი რომელსაც ყავდა ერთი ძროხა და ერთი ცხენი იმ პერიოდში როცა რავის განსაკუთრებული იყო რა ოცე ცხენი და ძროხა თუ ყავდა დიდარი იყავი ასეთ რაცა წარმოადგენა და ხალხური სიმღერა დაწერეს სიმღერა მაგრამ კებულიზე და გადმოგვცემს ამას ესე ინსტრუმენტებით რო გითხრა ხა ჩანგდეთ ჭუნირს ვიყენებთ აქტიური დიახ ამას ვინ ასწავლის ჩანგი და ჭუნირი კობამ გვასწავლა და უკრავდით მანამდე. უბრალოდ საკრავები არ ქონდა, ესეც არ გვაქვს ჩვენი საკრავები ახლა, ეს საკრავები გვაქვს. და ქალბატონი მედიკო, რომელიც აღერ ღერის ჩვენთან ერთად. ძირითადად ამათმა ნელ-ნელა მეც შევისწავლე და ვეთ ნამოლახვას
მედიაზე მინდოდა მეკითხა, ერთადერთ ქალბატონი ხავთ. და როგორ მოხდა რომ ერთია და მეტი არა? ქალბატონი მედიკო ძალიან ადრიდან მღერის. და ლაშხეთში იყო ანსამბლში, ანსამბლის წევრი იყო ძალიან ადრე, ადრიდანა და ძალიან ბევრი ის სიმღერა ისეთი რომელიც მანამდე იმღერებოდა და ბევრ რამეში ქალბატონი მედიკოს დაგვეხმარა რა აღდგენაში სიმღერების და კიდე ბევრი უნდა გავაკეთოთ ერთად. ესო, ბავშვები თუ სწავლობენ და თუ ყავთ ბავშვები? ბავშვები მყავდა. მყავდა ბავშვები, მაგრამ აი ეს პერიოდი იყო რა, როცა მე კობა გარდაიცვალა და მე რაც ხელახლა დავიწყეთ ჩვენ ეს მეცადინეობა და აწისთვის აუცილებლად, იმიტომ რომ არიან ძალიან იჭირი ბავშვები არიან აქ და აინტერესებს თან რომ მეცადინეობთ ხო შემოდიან ხოლმე გვისმენენ ჩუმად არიან, აინტერესებს და ეს ბავშვები ახლა აქ რომელიც არიან ჩვენთან ერთად ძალიან აინტერესებს და სანამ თქვენ მოხვიდოდით ზეღანაც ღეროდით რაციებს აინტერესებდათ, მასწავლე და არიან რა ძალიან ბევრი და იმუშავებთ ბავშვებთანაც. ესო, ფერხულებზეც რომ მითხრა, თუ გვაქვს ისეთი ნიმუშები ფერხულის თანხლებით რომ სრულდება, დღეს არ შეგვიცულებია, მაგრამ თუ გვაქვს? კი, როგორ არ გვაქვს, გვაქვს ფერხულები. გვაქვს 2-3 ფერხული. ძველი ფერხული, ადრინდელი ფერხულია, საინტერესო ფერხულებია, მაგრამ ეს რაღაც ვერ მოხერხდა. არის ასეთი სიმღერა, ბიბა. სანური სიმღერა და იმის ფერხულია. არის სანაშ დაშტულია იმის სიმღერას, ისე წოდება. მის ფერხულია და არის რა კიდე რამოდენიმე. მაგრამ მას მომავალში შევასრულებთ ალბათ. ესა საოჯახო ტრადიციებიც რო გითხრა, თუ ყავს ანსამბლის წევრები, ერთხელაც ოჯახში მღეროდნენ და იმადგან ისწავლეს ეს სიმღერები. ძირითადად ისინი არიან ყველა. ანუ ყველასთან ოჯახში. ყველა არის, ყველასთან ოჯახში მღეროდნენ და ეხიდან გამომდინარეა ეს გენები. შენთან რა მდგომარეობა იყო? შენთან თუ მღეროდნენ ოჯახში? ჩემთან კი, რა თქმა უნდა, გენებში მაქვს მეც. ბებია, ბაბუა, დედის მხრიდან, მამის მხრიდანაც. და რა ის გამომყომეს. ანუ განსაკუთრებული გახსოვთ მათი ნასწავლეთ. განსაკუთრებული ამ ბებია ჩემმა გვასწავლა ეს კეკებულის ვარიანტები რაღაცა გადმოგვცა, ახსოვდა იმასაც რა ძალიან. მარა დაემთხვა ერთმანეთს ეს მის ნასწავლი და ამის ნასწავლი და ის გამოვიდა სიმღერა. ოი ბული შენი ხოლეკ
მანის მთელ მოყარესანი ხავსა ოჯახს ვერ თქულებ არა ნანი ნანი ნანაი ნანი ხავსა ოჯახს ვერ თქულებ არა ნანი ნანი ნანაი ნანი Подлоба, диди. Ой, там, лайк.